და მინდა ამ ვიდეო ბლოგით პასუხი გავცე შალიკო პაპუაშვილს. შალიკო, ეს დღეები სადაც ცოტა არ იყოს რთულია ჩვენი საზოგადოებისთვის და ხალხისთვის, იმიტომ რომ რაღაცნაირად დაბნეულადაა ხალხი ვერ გარკვეულან თქვენი კურსთან მიმართებაში, საით მიყავთ ქვეყანა. კურსთან, როგორც ასეთი თქვენი კურსი დიდი ხანია გარკვეულია, საითაც მიდიხართ და რაც გინდათ, მაგრამ ამ ხალხმა რა დააშავა და გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ იმ ლაბირინთში შედით, საიდანაც ძალიან რთულია მოუპოვოთ თქვენს ქმედებებს გამართლება, უკვე კადრულობთ ყველაფერს და დაივიწყეთ არდაბრუნების წერტილი. და ამიტომ ერთ-ერთი ასეთი ფაქტი გუშინ თუ გუშინ წინ მოგივიდა, ამოარჩიე ხალხი, ქართული ჯარი ამოარჩიე იმისთვის, რომ შენი პოლიტიკური ტაკო გაგეთამაშებია და რომელიღაცა ბაზაზე შეიპარე დაჯექი იქ და იძახი, რომ ესაო ჩვენო ქართველებიო, ამ მისიებშიო, წინა ხაზეო რო მომდითო, მაშინო ეს ევროპელებიო იჯდნენო და შტაბებში იმალებოდნენო. ახლა რა არის, იცი, ცოტა არ იყოს ძალიან რთული ამაში არ დაგეთანხმო, იმიტომ რომ ნამდვილად იყო ეს ფაქტი, იმიტომ რომ თქვენ თავაზობდით ქართველების სისხლს, ხორცს, სხვაერებს და სხვისიერების მაგივრად აკეთებდით ამას, მაგრამ დღეს რო გამოდიხარ და ამბობ სიტყვა ჩვენ, მე უფლება მაქვს საქართველოს მოქალაქეს გავიგო შენ, კონკრეტულად შენ სად იყავი, რომელ ფრონტზე იყავი, რომელ მისიაში იყავი, ან ყველაფერს რო თავი დავანებოთ, შე თვალთ მაქცო მატყუარა, სადა გაქვს მოხდილი სამხედრო სავალდებულო ჯარი, რო ვიცოდეთ ისე ყოველი შემთხვევისთვის, თუ რა ხდება, შენ გგონია რომ ჯარისკაცებთან რომ მიიპარები და გვერდში ამოუდგები როგორც დეკორატიულ ნაძვის ხეს, აი ეს უფლებას გაძლევს ილაპარაკო მათი სისხლით, მათი ხორცით და მათი ღვაწლის სახელით. ჯერ ერთი სირცხვილია, რომ არ ვიცი ახლა რა სიმაღლებზე ხარ ასული, ბიზინა ივანიშვილის პირველი რეგენტი რო ხარ, ეს ვიცი კობახიძის მერე, მაგრამ მე ვალდებული ვარ აი ესეთი ყუთო უთავ მოყარეო ნაბიჯის შემდეგ დაგარქვა შენი სახელი და რატო არ ამის ვალდებული გეტყვი. მე პირადად აგერ გულახდილად გეტყვი რა, რადგან მისიებს შეეხე, ყველა მიცოდეს ჩემი პოზიცია, მე არ ვიყავი მისიებში წასული, ჩემი ძმა იყო იქ წასული, მაგრამ მე არ ვიყავი, იმიტომ რომ მე მქონდა ჩემი პოზიცია, რომ ეს მისიები არ ემსახურებოდა მშვიდობას და მქონდა კიდე იმის პოზიცია, რომ მე თვითონ ოკუპირებული ქვეყნის შვილი, ქართველი, არ უნდა წავსულიყავი სხვის მიწაზე ოკუპანტად რა, და ნებისმიერ შემთხვევაში ეს კიდეც დადასტურდა ხო იმ მისიებში, სადაც იყავით, ამ მისიების წარმომშობმა და დამფინანსებელმა ძალამ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თვითონ გამოიყვანა საკუთარი არმია ავღანეთიდან და თქვა, რომ ჩვენი მისიაო აქო დემოკრატიის დამყარება არისო რა. ხო და ამ ყველაფრის მერე თქვენ როცა ამდენი ადამიანი ქართველი დაასახიჩნეთ და აინვალიდეთ და გააუბედურეთ, თქვენ რას ეუბნებით მათ ოჯახის წევრებს? ეუბნებით იმას, რომ როდესაც ამერიკელები იჯდნენ ყაზარმებში ან შტაბებში, მაშინ თქვენ მის შვილებს მათი ინტერესების გულისთვის ხოცავდით? და როდის მერე გახდა ეს თემა აქტუალური, შალიკო? მაშინ როდესაც შენ, პირადად შენ და ბიძინა ივანიშვილმა ვერ გაარკვეთ ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან და აღმოჩნდით სანქციების ქვეშ, და ყველაფერი ამის მერე შენ გაქვს იმის უფლება, გამოხვიდე და ილაპარაკო იქ დაღვრილი ადამიანების სისხლის სახელით. ეს არის როგორი პრეამბულა, იცი, ჩვენი საუბრის, ყველანაირი შეურაცხყოფის გარეშე, ყველანაირი იმის გარეშე. ჯერ მარტივად რო ვთქვათ რა, რადგან მაგ თემა შეეხე, არავინ არ ყეროდა მაშინ ჩვენი ჯარების იქ ყოფნის აბსურდულობას ჩემს კარტა და რამოდენიმე კაცი იყო, იმიტომ რომ მაშინ თქვენ დიდი დირკა ქონდათ გაკეთებული და ტაკოში უძურებოდით ყველას, რომ ბიძინა ივანიშვილის ევროპული სახე, ბიძინა ექვთიმე, ბიძინა წარმატებული, და როგორც კი სანქციებზე მიდგა საქმე და აგეკრძალათ და წაგერთვათ ამერიკის ვიზა, თქვენ შეაბრუნეთ უკვე პისტოლეტი და იძახეთ, რომ აი ჩვენ და ჩვენ და ქართული ჯარი შენახარ, ეს გაკუებული თეთრთავა მაიმუნი რო ყავს ბიძინა ივანიშვილს, ის ბერა ივანიშვილი ის არის და ქართული ჯარი რომ ყობახიძე არის, ბიჭო, რომელიმე, აი თქვენ კაი ჯანდაბას, თქვენი ლაჩარი დედავატირე, მაგრამ
თქვენი შვილები, აი ან შენი შვილი, ან კობახიძის შვილი, ან დინარაძის შვილი, ან ამგენის შვილი სამხედრო სავალდებულო ში თუ ყოფილა, ჯარში თუ ყოფილა ქვეყნის გულისთვის და თუ უმსახურია ქვეყნის გულისთვის, ან საერთოდ რა კრიტერიუმებია მაგის დედავატირე, როგორ ხდებით დაამდებობებზე, როცა სამხედრო სავალდებულო მოვლილი არ აქვს. თქვენთვის ყველაფერი შეიძლება და უბრალო ადამიანებისთვის არაფერი არ შეიძლება. ბიზნესად რო გახადეთ, ბოლო დროს მისიებში წასვლა, კაცი თავი უნდა დაედო, რისკზე უნდა შეედო, იქ ან დუშმანის ტყვიაზე აფეთქდებოდა, ან ნახმზე აფეთქდებოდა, ან დუშმანის ტყვით მოკვდებოდა და იქაც წასვლა კორუფციასთან გახადეთ დაკავშირებული თავდაცვის სამინისტროში და წინასწარ ერთი ხელფასი უნდა მიეცა ჯარისკაცს, რომ იქ რომ მომხდარიყო. თქვენ დროს ხდებოდა ეს ყველაფერი, ნაცებიდან დაწყებული თქვენ დროს გრძელდებოდა ეს ყველაფერი და ნარკოტიკი ზიდეთ ავღანეთიდან, თქვენ დედა არღნიანებოდა, ეხლა იყენებთ ისე როგორც გჭირდებათ. თქვენ რა გონიათ ბიჭო, აფის შესახებ არავინ არაფერი არ იცის? ყველამ ყველაფერი კარგად იცის, ყველამ ყველაფერი კარგად ნახა. დაანებე ქართული ჯარით იმას, რა ქვია, სიმულაციების ჩატარებას თავი. არ არის ეს, ამას არავინ არ მიიღებს ნორმალურად. იმის უფლება, რომ შენ იქ შეხვიდე, გადალახო ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტი, დაჯდე იქ და ამას გაძლევს თანამდებობა ამის საშუალებას, შენ მორალი არ გაძლევს იმის საშუალებას, ილაპარაკო მათი სისხლის სახელით, მათი სისხლის და ღვაწლის სახელით. მე 10 წელია დაახლოებით ვიმსახურე საქართველოს შეერაღებულ ძალებში. მე შენ დინარაძე, კობახიძე არც ერთი არ მინახე ხართ ჯარში მომსახურე, არც თქვენი შვილები, ნათესავები, ბიძაშვილები, ახლობლები არ მინახია მე. თქვენ მარტო სხვის სისხლზე აყვავება გიყვართ, გამოჩენა გიყვართ თავისი, შეერაღებულ ძალებში სათანადო ადამიანების მოყვანა გიყვართ, პოლიტიზირება გიყვართ არმიის, პოლიციის. ეს ახართ თქვენ რეალობაში, ძმაო? რატო გავექცეთ სიმართლეს, როცა ეს სიმართლე არსებობს? კიდე ხვალდაზეგ რას იკადრებ? რას გამოხვალ? რასიზამ? დაღუპული ბიჭების დედები, ძმები მიიყვანე თავდაცვის სამინისტროში და დაასაქმე, რომ მათ და ხელფასი მიეცი, რომ პრეტენზია არ ქონდეთ თქვენთან. თქვენ მიცვალებულის პატრონები იყიდეთ. თქვენ ინვალიდებში, დაინვალიდებულ ხალხში შუღლი და ბოროტება დათესეთ სუსის წყალობით და რამდენი ესეთი ფაქტი მაქვს? სხვა მაინც ვიყო, არ ვიცოდე, წარმოდგენა არ მქონდეს, ორგანიზაციული წესით ვიკვლევდი თქვენს ჩათესილ სიჩათლახეს ქართული ჯარში, ბიჭო. თქვენ რა გაქვთ, რაზე გაქვთ საერთოდ ხმა ამოსაღები? შეყვერო შენ, რომელი ის მყავხარ, რა ქვია, მთავარსარდალი, რომ რომელიმე ბრძოლაში ან ბატალიაში ხლებოდი, მაგ ქვედან ახობს, რომ გამოდიხარ და იმას ამბობ, რომ ჩვენ რომ წინახაზზე ვიბრძოდით. საადიღავი, რად გაიკეთებია პატრულირება ავღანეთში? გაიკეთებია პატრულირება ერაყში? გაიკეთებია პატრულირება კოსოვოში? ახლდი ქართულ ჯარს აფრიკაში? ახლდი ქართულ ჯარს 2000? მაგას რომ თავი დავანებოთ მისიებს, 2008 წელში ახლდი ქართულ ჯარს და იქ იბრძოდით? თუ საადიღავი, ბიჭო, სააკაშვილის დროს ჩადენილი კრიმინალი 2008 წლის ომის დროს რაც მოხდა, ისიც კი არ გამოიძიეთ? და გამოდიხარ ეხა და რაღაცებს ბლუკუნებ მაგ რა. გეყოფა შალიკო, გამოდი როლიდან. შალვა ნათელაშვილი შენთან, შალვა ბაბუაშვილზე უნები, ანგელოზიარ. აი ეს გამოსირებული შალვა ნათელაშვილი. აი ეს თემა მინდოდა მესაუბრა, აუცილებელი ვალდებულება. მე ვთვლიდი, რომ რაღაცნაირი ვალდებულება გამაჩნდა, იმიტომ რომ მალე მოვა ეხა 8 აგვისტო და დავინახავ ამას მე იქ საფლავებზე მისულს, დროშით ხელში და პატრიოტული სიტყვებით და 1000 სიმამაძაღლი და კიდე გული მერევა. მაგ დღეს საერთოდ არ უყურებ საერთოდ ტელევიზორს და არ თავ ინტერნეტს, რომ არ დავინახო ამათი მეტრაკე სახეები. იმდონეზე მაღიზიანებენ უკვე ესენი რა. ეს არის ის რეალობა, რასაც ვაწყდებით კაცო ყოველდღიურად და ამაზე რეაქცია არავის არ აქვს. ამდენი ვეტერანი გაყარეთ, ამდენი ოფიცერი გააგდეთ, ამდენი დამსახურებული ადამიანი მოსპეთ და ვიღაცა 2008 წლის ომის დროს სააკაშვილიდან ერთლარად რომ მიწებს იფორმებდა ვლადიმერ ჩაჩიბაია, ის მოიყვანეთ და ის დასვით ჯერ ჯარის მეთაურად, გენერალ ლეიტენანტი გახადეთ, იმის იქეთ წოდება აღარ არსებობს და მერე ეგერ ღარიბაშვილის რჩევლად გადმოიყვანეთ პარლამენტში, რომ ჩაგიკუვათ რა. არა მაგ სიტყვები, აი მართლა არა მაგ სიტყვები. რადონის საზიზღარი ადამიანები ხართ, ბიჭო.
მოღალატეები ხართ ჩემი სამშობლოს და ჩემი ერის და ჩემი ქვეყნის თუ არა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ჩვენი კურსი მანდამაინც ისეთი უნდა ყოფილიყო ამას, როგორც ხიდაშელი, ანადოლიძე და ესენი ითხოვდნენ. არა, ესენი არ ითხოვდნენ პროევროპულ კურსს და პროამერიკულ კურსს. რეალობაში ამათ უნდა ტრაქში ძრომის კურსი. და თქვენ ესეთი ადამიანები, ყავდათ თავდაცვის მინისტრად, შინაგან საქმეთა მინისტრად, თავდაცვის მინისტრის მოადგილედ და კიდე სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობებზე. ეხლა გახდნენ ესენი ცუდები? ეხლა რო ურთყავთ და ამუტელებთ და სისხლა დაკავთ შეღებილი ბერძენიშვილის შვილები და ისინი, მაშინ სად იყავით? ხიდაშელმა ამ ბერძენიშვილის ცოლი მარტო იმიტომ რომ დანიშნა თავდაცვის სამინისტროში წამყვან თანამდებობაზე, რომ ხიდაშელი შვილი ტყნავდა. აი მარტო ამიტომ ხართ თქვენ მამაძაღლები და ვიღაცა გამოვიდა რა ბინძური ენით ლაპარაკობ. თქვენზე ბინძური ქოცებო კაცი არ მეგულება მთელ დედამიწაზე. ყველაფრიდან რო სარგებელს იღებთ, ყველაფრიდან რო გინდათ რომ გამოწოვოთ სისხლი ქართველ კაცს და ქართველებს. აი ეს არის რეალობა რა, არ არის ეს რეალობა. სხვანაირი გარემო გვაქვს, სხვანაირი მყოფადი გვაქვს, რამე აწმყო გვემოქრება ისეთი რომ ავშენდებით უახლოეს მომავალში თუ რა? ა? მითხარით თქვენ და იქნება მე არ ვიცი და მე მესიზმრება რაღაცეები და მე მანდამაინც უცუყურებ ყველაფერს. აპუაშვილი რაც გნიდა არის, არ შეიძლება სხვანაირად მაგი იყოს. მაგი გასაგებია ვინ არის და როგორ არის. ჩემთვის სახეზია ეს ფაქტი. ციხეში ჩასმული ხალხ სააკაშვილის მიერ არაფრის გულისთვის თავისი პოპულიზმი რო გაემართებია წაგებული ომის მერე, იმათაც კი არ მიეცით რეაბილიტაციის საშუალება, ბიჭო, ჯარში. და სულ ეს ნაცები მოიყარეთ და ნაცები დიმართები თავიდან ბოლომდე. ეხა ვინც უჯდა პაპუაშვილს, ისიც გაკანებული ნაცი, ჩამშვები, უბედური, გამправებელი ჩათლახი იქნებოდა, აბა ვინ იქნებოდა? წარმოუდგენელია ჯარში ნახო შენ კაცი, რომელიც 2008 წლის ომის ვეტერანად არის დარჩენილი და იმას ლაც ინდისი ნამუსი კონდეს სწორი, იმიტომ რომ როგორც კი ეს იზორია დაინიშნა თავდაცვის მინისტრად, ეგრევე წმენდა ჩაატარეს 2000 ვეტერანი პირდაპირ გადმოიკიდეს ზურგზე და გააგდეს სახლში და უთხრეს რომ შენ უფლება არა გაქვს ბიძია საერთოდ რამეზე ილაპარაკო და გაჩუმდი თუ არა აგერ ფული აიღე ოფიცერზე, უნცროს ოფიცერზე 30000 ლარიდან იწყებოდა და 60000 ლარით მთავრდებოდა პოლკოვნიკზე, რომელმაც 20 წელი იმზაღურა საქართველოს შეერაღებულ ძალებში. აიღე ბიძია ფული და წაიდ, მაგრამ მაინც გაგაგდებთ. და მოიყვანეს ეს ჩაჩიბაიები, მოიყვანეს ეს ვითომ პროამერიკული ტიპები, რომელიც ამ პროჭამერიკულად იყვნენ, ეგენი იყვნენ პროჭამერიკულად გაზრდილი რა. თორე ამერიკაში, აბა მიდი შენ ამერიკაში და უთხარი პოლკოვნიკს, რიგიც უთხარი, რა გინდა პოლკოვნიკთან გაანები პოლკოვნიკს თავი, რიგიც უთხარი, რომ აგერ შენ ფული და უარი თქვის შეერაღებულ ძალებში მსახურზე და დავაი ნახვი გააკეთე აქედან. დედას მოგიტყნაოს. ჯერ ის უფლება დამცველი საზოგადოება, რომელიც იქტრიალებს სახელმწიფოებრივი ელემენტი, რაც არის აგებული და შემდეგ ნებისმიერი მისი გვერდში მდგომი გადაგივლის თავზე. ვინ მოგცემ შენ ამის უფლებას გააკეთო ევროპაში ნებისმიერ ქვეყანაყოფში მიდი და უთხარი პოლკოვნიკს, უთხარი რიგიც, უთხარი კაპიტანს, რომ ადეკი იცი რა, შეწყვიტე შენი კარიერა, რომელიც აგებული გაქვს შენ და დავაი ნახვი გააკეთე წადი აქედან, იმიტომ რომ მე დღეს ასე მინდა და მე ჩემი ხალხი უნდა მოვიყვანო ჯარში და ჩემი ხალხით უნდა გავაკეთო ყველაფერი, იმიტომ რომ მე ასე გადავწყვიტე რომ გავაკეთო. მიდი და ნახე რა მოგივა, შეხედე. შეხედე, შენ ხო ხელისუფლებაში იყავი, წარმართველ რგოლში იყავი, მართ ეს პროცესები სახელმწიფოებრივად და არ ქვი ამას შენი სახელმწიფოებრივი პოლიტიკა და რა დაემართება შენ პოლიტიკას ერთ დღეში დაინახავ. ეს რაც ჩვენ დაგუმართეს კოცებმა და ნაცებმა ერთად, იმიტომ რომ ესენი ერთი სისტემა არის. ესეთი რაღაცა არსად არ ხდება. ვერავის ვერ დავეთანხმები იმაში, რომ ეს არის რუსული მართლობის წესი, ბოდიში მოიხადოს ყველამ. რუსეთს თავისი ჯარი ყავს, იმ ჯარში არის თავისი მართლობის წესი და ესეთი რაღაცა იქ არ ხდება. დარდა მიწყოს ახლა ვიღაცამ, რომ დედოშინაა და დედოშინა სხვა რაღაცაა და ეს სხვა რაღაცაა. სხვა რაღაცა რუსეთს მართავს, დღემდე მართავს სამხედრო საბჭო, რომელსაც გაანალიზირებული აქვს მისი ქვეყნის სუსტი პოლიტიკური, გეოპოლიტიკური თუ არაგეოპოლიტიკური ყოფა თუ ადამიანური რესურსები, კაცო. ამის უარყოფა და იგნორირება როგორ შეიძლება? ვიღაცა შეიძლება მოსწონს, ვიღაცა შეიძლება არ მოსწონს, მაგრამ ის მდგომარეობა, რაც დღეს რუსეთის შეერაღებულ ძალებში არის, ეს არის მისი კარიერული
სიძლიერიდან გამომდინარე და მისი სამხედრო სასწავლებლებიდან გამომდინარე. აჰა, როგორ გგონია თქვენ რუსეთში? ხო, ჩვენთვის საგინებელი ობიექტია რუსეთის ფედერაცია და იქ რუსეთის საბჭოთა ჯარი. როგორ გგონია თქვენ რუსეთში პოლიციიდან პოლკოვნიკი პირდაპირ გენერლის წოდებას მიიღებს, არ დაიჯეროთ ხალხო, ამნაირი რაღაც არ მოხდება. ჩვენთან მოხდა, აგერ ვიღაცა ბანკის წურბელა ლელა ჩიქოვანი, რომელმაც შვილი ყველა სახელმწიფო დირკაში შეაძრინა და დანიშნა, იმით რომ ლელა ჩიქოვანი შვილი იყო. გეუბნებით, მან ბოლოს უნდა და ამერიკაში დაენიშნა ატაშედ, მაგრამ ჯარი არ ქონდა გავლილი. ჩვენ არა ვართ სახელმწიფო. არათუ რუსული ბანკიერი სისტემის დამაგვარი, საერთოდ სახელმწიფო არ აქვს. ჩვენა გვაქვს ნეპოტისტური კლანის მიერ მართული ხალხი, ეს არ არის საზოგადოება, რომელიც ყოველდღიურად განიცდის ამათ მოღალატეობრივი გადაწყვეტილებების მათრახებს საკუთარ ტყავზე და არა სხვაგან. და რაც შეეხება ჯარს, საქართველოს ჯარს, მე არავის არ ეწყინოს, მე წლების მანძილზე იქ ვიმსახურე, იქ ვიყავი, იქ ვნახე ეს პროცესები და ეს არ არის ჯარი ჩემო კარგებო. იქ არიან გულანთებული ბიჭები მოყვანილი, იქ არიან გულანთებული ბიჭები მოყვანილი, ჩემი თავი შემოევლოს ყველას, ყველას პატრიოტიზმს ვენაცვლებ, მაგრამ ესენი არიან ხალხი უმრავლეს შემთხვევაში, რომელმაც ვერ ნახა და არ იცის ომი, ვერ ნახა და არ იცის საკუთარი სამხედრო ხელმძღვანელობის ღალატი, ვერ ნახა და არ იცის საკუთარი სამშობლოს ხელისუფლების ღალატი, როგორ უშვებდნენ ციხეში ნაომარ ბიჭებს, როგორ აუბედურებდნენ, რა ხდება და იმ ნეპოტიზმისტურ კარიერაზე და ასე შემდეგ. აი ეს გაუთვითცნობიერებელი ბიჭები მოიყვანეს და სანამ ისინი იმსახურებენ საქართველოს შეერაღებულ ძალებში, მანამდე შეიცვლება პოლიტიკური მართლობა და იმ პოლიტიკურ მართლობას როგორც მოუნდება იმ ხასიათზე თუ არ დადგება, ეს ბიჭები ვერანაირ კარიერულ წინსვლას ვერ მიიღებენ და არ გაძლიერდება და არ გაჯანმრთელდება ამითი შეერაღებული ძალები და ეს კიბე იქნება მუდამ ჩანაცვლებათი და საქართველოს შეერაღებული ძალები დარჩება ისეთ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაშიც იყო აქამდე. ანუ ბრძოლის უნარო. ეს ყველაფერი მოქმედებს საბრძოლო სულის კვეთებაზე. ჩემო კარგებო, როდესაც ჯარისკაც არ აქვს სწორი სახელმწიფოებრივი განათლება მიღებული და აღზრდა მიღებული, ეს არ არის სახელმწიფოებრივი განათლება ისეთი საგანი, რომელიც იყო სამოქალაქო განათლების საგანი, ჯარში ესაა საბრძოლო მომზადების საგანი. და არ მცოდნე ჯარისკაცი საკუთარი ქვეყნის ფასეულებებისა და ღირებულებების ხარება მსხვერპლი დღევანდელი ხელისუფლების თუ მომდევნო ხელისუფლების პოლიტიზაციის. აი ეს არის პრობლემა. მე ამაზე ხა ძალიან როგორი საკითხი, ეს ძალიან სპეციფიური საკითხი, ამაზე ლაბარაკი რა და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მე ახლა ამ დეტალებს რო ჩავუყვე და რო ვილაპარაკო ამ ყველაფერზე, ხო, შორს წამიყვას ეს ყველაფერი და ძალიან რთულად იგებს ამას ფართო მასა, მაგრამ როცა ჭირდებათ ჯარი, როცა ჭირდებათ პოლიცია, როცა ჭირდებათ სხვადასხვა ძალოვანი უწყებები, ჩვენ უმრავლეს შემთხვევაში ვღებულობთ როგორ ადამიანებს, იცი? რომელიც პოლიტიკური დავალების შემსრულებლები ხდებიან და არა იმ ამოცანის, რომელიც სახელმწიფოებრივად უნდა იმსახურებოდეს იმ სტატუსს, რასაც ემსახურებია. ვიღაცას არ მოწონს, რომ უშიშროების თანამშრომელი ლოკინში უძრება, ვიღაცას არ მოწონს, რომ პოლიციის თანამშრომელი ცემს ქუჩაში, ვიღაცას არ მოწონს, რომ სპეცრაზმი აჭარბებს თავის მოვალეობებს. ეს რატო ხდება, იცით? ეს იმითო ხდება, რომ იმან არის საკუთარი ფუნქცია მოვალეობები. საქართველოს ძალოვან უწყებებში საკუთარი ფუნქცია მოვალეობების შესრულება არის პრობლემა. ეს დანაშაულია. აი აქ ამაკ მე საუბარი და ამაზე მაქვს მე წლების მანძილზე საუბარი და რატი იმერლიშვილს ვეტყვი, შენი გამზდელი დედა შევეცი რატი რა და შენ მოგიტყან მკვდარი და ცოცხალი. აი აქ შემოსვლის გულისთვის, შენ წადი ბიზია და ნანუკა შოუს უყურე შენი დედა. ეს იმერლიშვილი, ეს ჩათლახი ყველამ როიცოდეთ, ხიდაშელის ნათესავი და ის გენერალური ინსპექციის უფროსად ყავდა მოყვანილი ეს იმერლიშვილი, რომელიც იყო 26 მაისის პროკურორი და ხალხს აწამებდა და ისე უშვებდა სააკაშვილის დროს
ციხეებში და ეს დედამოწნული მე ხიდაშელმა დასვა გენერალური ინსპექციის უფროსად და გენერალური ინსპექციის უფროსად დამჯდარი ხიდაშელის დროს და ანადოლიძის დროს ფარავდა საზის გარდანაშაულებს შეიარაღებულ ძალებში და ფილტრავდა საქართველოს შეიარაღებულ ძალებს ბრძოლის უნარიანობისაგან და მიწაში ჩაკონდა ყველაფერი. აი ეს ნაძირალა საქართველოს ყაზარმებში, ხო, სამხედრო ყაზარმებში მეჩეთებს ხსნიდნენ, მეჩეთებს, იმიტომ რომ ტრაქში შეძურებოდნენ ამერიკას იმის გულისთვის, რომ აგერ ჩვენ ჯარებში არიანო აჰაბისტები, რომლებიც შემდეგ შენ ინტერესებში იბრძოლებენ სირიაში ასადის რეჟიმის წინააღმდეგ. აი ეს დედამოწნული იმერლიშვილი და ის ხიდაშელი ამათ ხალატი აქვთ ქვეყნის წინაშე გაკეთებული არნახული სახის და რატო არ იძიებს ამას ქართული ოცნება? იმიტომ რომ მისი ხელისუფლების პასუხისმგებლობა არის ასეთი ადამიანების თანამდებობებზე დანიშნა, ჩაბარება ისეთი მნიშვნელოვანი უწყებების, როგორც იყო თავდაცვის სამინისტრო. არ გვინდა ჩვენ ამ რეალობაზე ლაპარაკი, გავექცეთ ამ რეალობას? და მე პაბუაშვილი მივა და გარდაქმნილი სახით რაღაცა შემოგთავაზებს რა. თქვენ იქ სოროში იმალებოდეთ და რამდენი ბიჭი დაღუპეთ ამ მისიებში? ხიდაშელებმა, დოლიძეებმა, ალასანიებმა, იზორიებმა რამდენი რამე გააკეთეთ ამის გულისთვის, რომ თქვენი მშვიდი ტრაკები ყოფ, თქვენი ჯეკით, ბიჯო, თქვენი ჯეკით იმ სამინისტრო სტროებში მშვიდა და წნარა თორა იქ საცოდავი ბიჭები სხვისი ჯარისკაცების მაგივრად მიდიოდნენ იმ ცხელზონებში და ასრულებდნენ საბრძოლო ამოცანას. რატო იცი? იმიტომ რომ ბრძანებები ჰქონდათ ამისი რა. თორე არანაირი სურვილი არ ჰქონდა ქართველ ჯარისკაცს ასულიყო და ამერიკელი ჯარისკაცის მაგივრად პატრულირება გაეკეთებია ისეთ ცხელზონებში, სადაც უეჭველი ან ნაღმი იქნებოდა დადებული, ან ცეცხლი იქნებოდა გახსნილი და რამდენი ბიჭი შეეწირა ამას. საწყალი კორძაია ხელის ზუსტად პოლიტიზირებულმა მართველმა რგოლმა მოკლა და შემდეგ დაიწყო ამ ამბის გადახვევა და სიცრუის ლაპარაკი და სიცრუის გავრცელება და მერე კაცი მოკვდა ეგრევე გმირია და დაუმალოთ ყველაფერი რა. აი ეს არის პრობლემა ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ძალოვანი უწყებების, რომ ჩვენ სიმართლეს ვერ უყურებთ სახეში. იგივე კოჰაბიტაციას ბიზინა მაშინ მიშთან იყო, რა თქმა უნდა, თავის დროზე დაჟე რჩევებს აძლევდა სააკაშვილს, როგორ დაეშალა აქციები და როგორ ეწამებია ხალხი. აი ზუსტად, აი ეს არ არის მარტო პასუხი იმას, რა ქვია, შალბა პაპუაშვილს. ახლა მე მინდა რომ უბრალოდ ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე ტომები მიდევს კაცო ამათი გაფუჭებული საქმეების, რაც შეიარაღებულ ძალებში აფუჭეს. ისეთი ბიჭები ყავდათ გამოყრილი, ჯერ წაიყვანდნენ, აუმებდნენ ამ ავღანეთში, ამ ერაყში, ჩამოიყვანდნენ მე იმაში, რა ქვია, თბილისში და როგორია ეხა ომში, ომია, ჩვეულებრივი ომია და 1000 სტრესი და პოსტტრავმული სინდრომი ჩემი გამოგონილი კი არაა და ამ ადამიანებს არაფერს არ პატიოდა. შენ ერთი დისციპლინარული დარღვევა გაქვს, შენ მეორე დისციპლინარული დარღვევა. ხა დისციპლინარული დარღვევა მე იმაზე კი არ ვამბობ, რომ ვიღაცას ფორმის წარების წესი ეშლებოდა. არა ადამიანებო რა, ელემენტარული ამ ბიჭებს რაღაცა ამოუვიდოდათ კისერში რა. იქ ან რამე მოხდებოდა ესეთი, ან არაფერს არ პატიოდნენ. ჯერ ერთი ფული დაგაკელი, მერე ფული დაგაკელი, ხელბა სად მოსულა ვისეთყვი შენ იმაში, რა ქვია, შეერაღებულ ძალებში თუ ნებისმიერი ევროპული ქვეყნის შენ დისციპლინარული სასჯელი გაქვს და ფული უნდა ჩამოგაკლო ხელფასიდან. იქვე დასამარდები როგორც ხელისუფალი, კაცო. ეს მარტო ჰქონდათ ამათ შემოღებული, ამათ დაცებს და ქოცებს. ერთ საყვედურზე ეს საყვედური, პირველ საყვედურში მეორე საყვედურზე ფულის დაგლება ხელფასიდან. გინახიათ ბიჭო ესეთი რაღაცა? გინახიათ აი ასეთი მიდგომი დისციპლინის აწევა შეერაღებულ ძალებში? პატრიოტიზმი არა, პატრიოტიზმის ტოტალური დეფიციტი, სამოქალაქო და სახელმწიფოებრივი აღმზრდელობა არა და ნაცვლად ამისა მე შენ ასე გიქენი, მე შენ ისე გიქენი და შეერაღებული ძალების კონსპირაციულ მენტალობამდე დაყვანა და მოსპობა და განადგურება. როჯდება იქ ბატონი პაპუაშვილი, შეყვერო შენ, კარგად გაიანალიზე ის და ბევრ რამეში კი გამოძვრები და იტყვი იმას რომ ესა რა ქვია, ამის დონეზე არ დავალე, ამას პასუხს არ გავცემ, იმას პასუხს არ გავცემ, მაგრამ მალე ისეთ დონეზე დავარდები. მე ჩემი ზურგშექცევისთვის, კი სიმართლის ზურგშექცევისთვის, მალე ისეთ დონეზე დავარდები, რომ
შენი ეგრეთ წოდებული კაბინეტიდან გამოსვლის შეგეშინდება. და ეს ის რეალიზმია, რა რეალიზმშიც შენ მიიყვანე და ნუ რა თქმა უნდა ერთი ჩვეულებრივი ისახარა, ქვია ლაქი, აი თუქსუსი რა ძველი ქართული სიტყვა არის, ტრაკის მწმენდავს ნიშნავს რა. მონას როგორ დავარქავ, კაცო ამა მონა შეიძლება თავის მონას თავის დეფინიცია აქვს, შეიძლება ნების გარეშე იყოს, ტყვეთ ჩავარდნილი და იძულებაში იყოს, თორე მონას შეიძლება ღირსებაც გააჩნდეს. ამ გეინდან განსხვავებით არ შეიძლება ჩვენ ჰიპოთეტურად ვილაპარაკოთ რაღაცეებზე რა. ამიტომ უნდა მიუდგეთ საკითხებს ცოტა სხვანაირად. ეხლა მე მინდა რომ დავასრულოთ პაპუაშვილზე ლაპარაკი. ეს პაპუაშვილი ჩემთვის არის პერსონა 0. იმაზე იმიტომ ვილაპარაკე რომ ჯარი გამოიყენა და მივიდა იქ და ტრაგის თამაში დაიწყო. და დაუბრუნდე მთავარ საკითხს, რაც აუცილებლად უნდა შევხებოდი, ეს იყო კომპილაცია ჩვენი ეროვნული საკითხების თამაშით და ბიძინა ივანიშვილის ინტერესებში გაკეთება რა. პირველ რიგში ბევრი იტყვის რომ შენ მარტო ცუცს უყურებ, ცუცი ხდება და მეტო უყურებ ცუცს რა, ეს ერთი. მეორე მინდა რომ მივესალმები აქედან და მოხარული ვარ ძალიან რომ დაბრუნდება საქართველოში მეათე საუკუნის ჰაგიოგრაფიული კალიგრაფიის ნიმუში ივანე ზოსიმესი, ვინც არ იცოდა კიდე ერთხელ ვიტყვი რომ ეს ნამუშევარ, ეს პიროვნება არის კებაიდედიდებაი ქართული საენისაი შემქმნელი და სინაის მთაზე წლების მანძილზე მოღვაწეობდა ისა ქართველი ბერი იმ სინაის მთაზე და იმ პალესტინაში და იმ იერუსალიმში, რომელიც არც ერთი ტაძარი საქართველოსში დაბრუნებული არა, ეს სირცხვილი საპატრიარქოსი ხო და ჩვენი ხელისუფლების ერთათა. Ну, ფაქტია რომ ეს ბიზნა ივანიშვილმა იყიდა ეს ყველაფერი, მაგრამ საზოგადოების ფართო მასებმა არის ის რეალობა რაში მდგომარეობს. ფაქტს როგორც ასეთი მისი საქართველოს წამციგნის საქართველოში დაბრუნებას რო არ მივესალმო, მოღალატე უნდა ვიყო ჩემი ქვეყნის. მაგრამ არა, აქ ჩემთვის მნიშვნელობა მაგას ვინ ჩამოიტან საქართველოში, მე მიხარია ის რო საქართველოში ჩამოდის და მიხარია ძალიან ძალიან გახარებული ვარ. ახლა რაც შეეხება რეალობას ამ მდგომარეობის, როგორ და რანაირი მოტივებით და რა დროს ბიძინა ივანიშვილის სახე არის დაანგრეული, დაფშმილი, პოლიტიკური ვიზაჟი მისი რეაბილიტაციას არ ექვემდებარება და ამ კრისტის აუქციონი, სადაც ეს წიგნი გაიყიდა, ვინც არ იცით ეს რა, 1999 წლიდან იმყოფება ბიძინა ივანიშვილის მეგობრის ფრანსუა პინოს ხელში. მისი პირადი საკუთრებაა ეს ყველაფერი და ეს ის ფრანსუა პინოა, რომელიც ბიძინა ივანიშვილს ულოცავდა საქართველოში დიდ დემოკრატიას. ცნობისთვის ისე რომ იცოდეთ რა როგორ ხდება ეს პოლიტიკური კომპილაცია. მეორე რა არის, იცით? საზოგადოების აზრის განწყობა რა თქმა უნდა იყო კრიტიკული და იქნებოდა კრიტიკული, როდესაც ყველამ შეხედა, რომ ეს ციგნი იყიდება და ეს იყო ხელოვნურად მოწყობილი იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილის თავისი ქველმოქმედის სახე გამოეჩინა და ეთქვა, რომ აი რამ ხელა კაცია, ბიჭო, აგერ ციგნი იყიდა ამდენი ხანი რომ საქართველოში არისო და მოაგდა, აუ პატრიოტია რა, აპრიორი პატრიოტია. 1 მილიონი გირვანქა გადაიხადა და შენ როგორ ეტყვი ახლა ბიძინას, რომ არ არის ეს პატრიოტი კაცი? აი ბრიყვების გასაგონად ვიტყვი, ვინც ვერ გარკვეულა საერთოდ რეალობაში, ხო, ჩემო კარგებო რა, ჩემო ოქროებო, კაზრეთში ერთ მაღაროში ერთი ბურღის ჩარტყმით ამოვა მაგდენი, რაც ბიძინამ გადაიხადა მაგ წინგში და ამოიღებს როგორმე საქართველოს ტყავზე. ესა პასუხი და არსებობს კიდე ამ ყველაფრის მეორენაირი პასუხი. კულტურის, სპორტის და რაღაცა შემიყლის სამინისტრო რო აქვს შექმნილი და ის მახინჯი ქალი იწულუკიანი უზით იქ, ხო? ვისო ამ ასეთ კითხოს, რატო იმ კულტურის სამინისტრომ არ გადაიხადა ეს ფული? აი ძალიან მარტივი შეკითხვა არის, ხო? პასუხი არის ასეთი: კულტურის სამინისტროს რო გადაიხადა ეს ფული, მე ბიზნესი ვეღარ იქნებოდა ეგრეთ წოდებული ფსევდო ეფთიმე. და ამიტომ ჯობია რომ ხალხი იყოს ბიძინა ივანიშვილის მადლიერი, ვიდრე სახელმწიფოებრივად იყოს მისი სახელმწიფოს მადლიერი, რომელსაც უხდის თავის საშემოსავლო გადასახადებს და ავალდებულებს საკუთარი მორალისა და საკუთარი ისტორიის დაცვაში. ჩვენ ქართველები რაღაცნაირად ჩვენი მენტალიტეტი შეაჩვიეს იმას, რომ ვიღაცაზე უნდა ვიყოთ დამოკიდებული, ვიღაცაზე უნდა ვიყოთ მადლიერი. რატო უნდა ვიყო ბიძინა ივანიშვილის მადლიერი? რატო არ გადაიხადა საქართველოს სახელმწიფო მესთანხა? რატომ არ იყო ამ ყველაფერში ჩართული ჩვეულებრივ ის სახელმწიფო ინსტიტუციები, ვინც ვალდებულია დაიცვას? როგორ ჩემო კარგო? აი შე მიწერენაგერა გიორგის ვა 1 საათში ამოვაქვთ ოქრო მაღაზი მედიო. აი და ეს ოქრო
ვინც არის ის მიდის რუსეთში, იყიდება რუსეთში, რუსეთი აზის საქართველოში ქართულ ოქროს, ისე როგორც ქართულ მადნეულს აზის სხვა ქვეყნები, მიშიაკის ქარხნებია, სხვადასხვა ბუნებრივი წიაღისეული, სად მიდის ეს ყველაფერი? სად ქრება ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი ჩემო უკროებო, მიდის და ქრება, მიდის და ქრება სად იცით? საბიძინა ივანიშვილის ჯიბეში, იმიტომ რომ საქართველო აღარ არის სახელმწიფო. აღარც არასდროს არ ყოფილა. იცით სად მიდის? აი ამ კლანის ჯიბეში მიდის ყველაფერი რა. ეს არის შუპუსუ ორგანიზაცია, ყველა ქვეყანა. მოტყუებული ხალხი ვართ ჩვენ. ასე რამ გაგაბოროთა ბიჭო. აი გიო გ წერტილი მიწერს ამას. სიმართლის თქმა, რომ სიცრუე ითვლება ეხა და დანაშაულად ითვლება ეხა და 66-ე სონეტს რო დაემგვარა შექსპირისას დღევანდელი ჩვენი რეალობა ქართველებისა, აი ამან გამაბოროთა ჩემო კარგო, თუ ამას იბოროტე ქვია სიმართლის თქმას და ეხა ნუ რა გითხრა, ნუ აგერ მიწერს ნატა ნატა на русском как-нибудь можно вот. Не можно надо надо научиться грузинскому, чтобы послушать и понимать, о чём речь. А то я по-французски тоже говорю и по-немецки тоже, но у меня желания нету, чтобы на русском вам, чтобы всё это объяснить, потому что попытайтесь научиться грузинский, если вы слушаете передачу на грузинском. А если икнеба story, да, чему карго. Хо да რა მინდა იცი რო გითხრა? რამ გამაბოროტა? იმამ გამაბოროტა. იმამ გამაბოროტა, რომ ჩემი ერი მოკლეს. თუ ამას გაბოროტება ქვია, მე მაშინ ბოროტი ადამიანი ვარ და სიკეთეს გიკეთებს ივანიშვილი, სიკეთეს გიკეთებს პაპუაშვილი, სიკეთეს გიკეთებს სააკაშვილი, სიკეთეს გაგიკეთებს კიდე ესეთი მესამე ნაგავი, რომელსაც მოიყვანდა დასვა მამის მერე და სიკეთით იქნები შეპყრობილი, როდესაც შენ ქვეყანაში შენი ფეხის დასადები არ იქნება. და დაარქვი ამას სიკეთის კეთება. იმიტომ რომ მალე საქართველოში ქართველი აღარ დარჩება უახლოეს მომავალში ასეთი მიმართულებით, ამათი განზრახვა არის რომ საქართველო მოსპონ, განეიტრალონ ქართული ემოციიდან, ქართული ძალიდან და დარჩეს მხოლოდ დეკორატიულ ხელოვნებად, ქართული კულტურა, ქართული ცეკვა, ქართული მხატვრობა, ქართული აგეოგრაფია და ასე შემდეგ. და ვიღაცა რომ მოა, მე ნუ ოდესღაც აქ რაღაც ქართველები იყვნენ, როგორც შუმერები იყვნენ და ნუ ანახებთ მუზეუმებში ამ ყველაფერს და დასრულდება ამითი ყველაფერი. და რა პრობლემაა, თუ მოსახლეობას ექნება პრობლემა და გადინება და არ იქნება შობადობა და გარდაცვალებადობა უკვე აღემატება შობადობას, მერე ხა, მერე აგერ აჩინეთი სტრატეგიულ პარტნიორობაში ვარ თურმე უკვე და ჩამოასახლებენ ერთ სოფელს, ერთ სოფელს. 17 მილიონი ცხოვრობს თუ არ ვწდები ყველაზე პატარა სოფელში. ჩამოასახლებენ და აჰა, მიწა კარგია, ნაყოფიერია, თაცა, ზღვაცა, უდაბნოცა ჩვენ ქვეყანაში და ალპური ზონაცა არის და მერე ჩინელები მოაწყობენ ამ ყველაფერს და ქოცები ჩაატარებენ არჩევნებს და ჩინელებში გამარჯვებენ როგორც ყოველთვის და ეკნება და ეგეთი მართლობა რა. ეს არის პერსპექტივა ჩვენი პოლიტიკური თანაცხოვრებისა და ყოფის და თუ შეიძლება ნუ გავექცევით რა ამ რეალობას რა. აი კარგი როცა ხდება ოგია მოგი მაგაში ცუდის დანახვაო, როგორ შეგიძლიაო ბატონო დავითო. ჩვენ რა ვქნა ძამია გიო, აღუნიშნე ის რო წიგნი დაბრუნდება საქართველოში, ეს არის კარგი, ძალიან კარგი, მაგრამ ხო არ შემიძლია რო ვიყო თვალთმაქსი? ხო არ შემიძლია მაგალითად რო ვთქვა ის რომ ამ ყველაფრის მიღმა უკან არის ანგარება და თუ ამ ციგნის დაბრუნება იყო ასეთი ბიზნესთვის ნომერი პირველი ამოცანა, აქამდე შეეძლო და ვალდებულება იყო კულტურის სამინისტროსი ეს გაეკეთები, მაგრამ გეუბნები რა, ბიზნა უნდა გამხდარიყო 16 თაყაიშვილი და მე ვერ ვიღებ ბიზნას 16 თაყაიშვილად, იმიტომ რომ ანგარებიანი კაცია და სიყალბე არის სიყალბე და სიძვა არ არის სიყვარული და ეშმაკი კიდე ღმერთი ვერ იქნება. ძალიან მარტივად გიპასუხე, თორე ვინოხერი როცა ვერ უყურებ კაცის იკეთეს, ეს არის ბოროტება. და უმადურება არის ყველაზე დიდი ცოდვა, გეთანხმები მაგაში, იმიტომ უმადურებამ თვით ანგელოზი ეშმაკად გადააქცია. ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ისეთი ლავირებული სიტყვები, რომელიც ექვემდებარება მხოლოდ და მხოლოდ ესე ბელესტრისტულ შედარებებს. ახლა როგორ აგიხსნა შენ მე ეს? თუ ეს შენ არ იგზენი, თუ შენ ტყავზე არ გაიარე, თუ შენ არ იცი რას თანაკაკ საქმე. შენ ეთყობაზე მამა მართლა სხვა რეალში ცხოვრობ, შენ არ ახარ იმ რეალობის წევრი, სადაც ვეტერანი შვიდლარ
იმას იღებს შემოსავალს და მე დაამადლიან რომ ასლარამდე გაუზდიან და თუ დაიწყებს მუშაობას იმას დაკარკავს. შენ ეთყობა იმ რეალის წევრი არ ახარ, სადაც პენსიონერი 200 ლარს იღებს. შენ შეიძლება შემედავა 7 ლარი დაუმატესო და რა ვიცით, მაო, შენ ეთყობა სხვა თვალთახედიდან ცხოვრობ ან სხვა გავალებები გაქვს და არის ახლა შენზე კონკრეტულად კი არ ვლაპარაკობ, ნუ შენაერი მენტალიტეტის ადამიანები, რომლებიც დაობენ სიმართლისა და ტყუილის რაობაში, აბსოლუტურად უგულებელ ყოფენ იმ რეალობას, რაც შექმნილია ჩვენს მდგომარეობაში რა. თორე წესიერ ქვეყანაში რატო ხდება სახელმწიფოები იცი ძლიერი? სახელმწიფოებში ადამიანები აკეთებენ თავის საქმეს. თავის საქმის კეთებაში რა შედის იცი? ჯარისკაცი აკეთებს ჯარისკაცის საქმეს. პოლიციელი საქმეს. მეურნის საქმეს აკეთებს. ხო, მუშა მიწყი, მუშაკობდეს, მეომარი გულოვნობდეს. ხო, ხო, გაგიგონი თუ არ გაგიგონია ეს? არ არის შეიძლება პრიორიტეტული შენთვის ვეფხვის ტყაოსნის მორალი, მაგრამ იმაში სიბძნე რატო არის, იცი, მოცემული? იმიტომ რომ იმ ყოფით უნდა განვითარებოდით, მაგრამ ვერ განვითარდით ჩვენ იმ ყოფით. და დარჩა მარტო ციგნებზე ეს ეგრეთ წოდებული სიმდიდრე ჩვენი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში იყიდება და უამრავი იყიდება და ხელიდან ხელში გადადის, მაგრამ ბიძინა ივანიშვილს ეს ყველაფერი არ შეუძენია და არ ჩამოუტანია იმის გულისთვის, რომ ქართველი და ის კაცი მენტალურად ქართველიც არ არის. ჩემო კარგებო, ივანიშვილი არ არის მენტალურად ქართველი, მაგას ქართულად საუბარიც კი უჭირს. მაგრამ ამას რო ვამბობ, იმას კი არ ვამბობ, რომ სააკაშვილია უკეთესი თქვა. და საერთოდ ჩემი ბრძოლის არსი რაში მდგომარეობს, იცი? ჩემი ბრძოლის არსი მდგომარეობს იმაში, რომ ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოებრივი ცნობიერება გაიზარდოს. ძალა იგრძნოს თვითონ ერმა, ქართველმა ერმა იგრძნოს ხელში. აი რაში მდგომარეობს ჩემი ბრძოლის არსი. და თუ სამოქალაქო საზოგადოება გაიზარდება, ეკნება შეგნება სახელმწიფოებრივი, ეკნება ძალა სახელმწიფოებრივი, ნებისმიერ დროს ნებისმიერ ხელისუფალს უკარნახებს თავის პოლიტიკას, ინტერესებს უკარნახებს თავის ინტერესებს, როდესაც უკვე წარმომადგენელი ეყოლება ხელისუფლებაში საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე ქართულ საზოგადოებას, მაშინ ჩვენ არ მივიღებთ თამაშს სახელმწიფო ინსტიტუტებით, არ მივიღებთ ისეთი ხალხით თამაშ, რომელიც თავის აქმეს აკეთებს. ჩვენ არ მოუწყვიტავთ უბრალო ადამიანებს, ჯარისკაცებს, პოლიტიკოსებს, ჯარისკაცებს, პოლიციელებს, მიწათმოქმედებს იმისთვის, რომ პოლიტიკა აკეთონ. და როცა ეს არ მოხდება, მაშინ შეიქმნება დოულად. ეხლა როგორ გითხრა, ეს არის სახელმწიფოებრივი ანაბანა. შენ შეიძლება ეს არ გესმის, ან არ გსურს რომ გაიგო, მაგრამ ეს არ ცვლის იმ რეალობას, რომელიც ჩვენ ქართველებს გვაქვს ყოველდღიურობაში. ამიტომ ამ მდგომარეობამდე მივდივართ და მივალთ ყოველთვის. არანაირი არჩევნები საქართველოში შედეგს არ მოიტანს. საქართველოს საჭიროა ნაციონალურ მოტივებზე სოციალური რევოლუციის გაკეთება, რომელსაც ნანუკა ჟორჟოლიანის ხაჭაპურით ვერ გააკეთებ და არ გააკეთებ. თუ გააკეთებ, მიიღებ შესაკრებთა გადაადგილებით ჯამის არცვლილებას და დაიბრუნებ ნაციონალურ მოძრაობას. უბრალო ხალხის მიერ არის ყველაფერი ასახე, მაგრამ მთელი უბედურება რა არის? პოტენციალი ამის გამკეთებლისა დღეს არ იმყოფება საქართველოში. უკაცრავად ერთი წუთით უამრავი ადამიანი არის გადინებული, 2.800.000 კაცი არის გადინებული და პრობლემას წარმოშობს ზუსტად ეს მდგომარეობა. და მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ უამრავი ადამიანი გადინებული როა, ეს ქმნის პრობლემას. აი ამის თქვა მინდა შემოკარგო, ძამ მინდოდა მე სხვა თემაზე მელაპარაკა, მაგრამ იმდენად მე ვიფიქრე, რომ საკმარისია ეს ორი საკითხი, ორი მოღალატეობრივი საკითხი, თამაში საკუთარი ჯარით და თამაში შენი ისტორიით და წარსულით და მისი პოლიტიკაში მობრუნება. აი გეტყვით ახლა რა, აი მესამე თემა რაც მინდოდა მეთქვა რა. მსოფლიო გეოპოლიტიკურ ოქტაგონზე მნიშვნელოვანი რა ხდება მომენტი, როდესაც იდეოლოგიური მიმართულება იცვლება რა. ძალიან რთულია ახლა, ქოცები დასულები არიან ერთმანეთის საწოლში რა ხდება ამის განხილვაზე. და ხა სოკრატემ თავის დროზე, თუ პლატონმა ზუსტად ვერ გეტყვით, ვერ დავიჩემებ, თქვა რომ ძლიერი გონება განიხილავს იდეებს, საშუალო გონება განიხილავს სუსტი გონება ადამიანებს, ხო? ქოცები არიან აი ამ დონეზე, დასულ ჭორჭორიკნების დონეზე არიან დასული. და ახლა ძალიან რთულია ესე დეტალებში ჩავიზირო, მაგრამ ფაქტი გლობალური პროცესის არის რა, იცი?
იცვლება სოფლიოში იდეოლოგიური მიმართულებები და ძლიერდება ნაციონალიზმი. არა ნაციზმი, ნაციზმი სხვა არის. ნაციონალიზმი. და ამ ნაციონალიზმში ხოცებს უნდათ რომ შეიცვალონ სახე და ახლა თქვან რომ არიან ესენი ეროვნულები და გამოვიდნენ ნაციონალისტური მოტივებიდან. მაგრამ ეს ასე არ გამოვა. რატო? იმიტომ რომ პოლიტპატიმარი ხავს აგერ დათო კუტალაძე ჩასმული ციხეში არაფრის გულისთვის. აი, რაშია საქმე. მიიღე ანტიდისკრიმინაციული კანონი ქვეყანაში და დიდი დირკა გააკეთე და უძრებოდი ტრაქში იმის გულისთვის იმ სახელმწიფოებს, რომ თურმე შენს აქ თავისი იდეა გქონდა. ახლა უკვე ლაპარაკი შეცვალე და ახლა უკვე სხვანაირად დაიწყე. ამდენი პოლიტიკური დემილი ყავართ აგერ ჩემი სახით. ესე არ გამოვა, კაცო. თქვენი უტრაკობის გამო, კაცი, დაიჭირეთ. იქ. არ მინდა ხა იმ თემებს დეტალურად ვილაპარაკო რა, დავით გარეჩთან და ციხეში როგორ ჩასვით, საგიჟეში გაუშვით პატრიოტი კაცი. ხო, ა როგორ გინდა თქვენ ილაპარაკოთ რომ ნაციონალისტები ხართ? ა ნაცისტები ხართ? ნაციზმი კიდე ნაციზმის თავში რაც იხარშებო და იდეოლოგიურად ხართ, თქვენ ბიჭო ფულზე გაყიდულები ხართ მაგის დედავატირი. და ხა ცდილობენ ქოცები შეიცვალონ ობლიგი სახე და დაირქვან ისა რა ქვია ტიპის ისა რო აი ესენი პატრიოტები და ეხლა ილაპარაკეს ამაზე რომ თურმე ტელევიზორში რამე რო გამოვა სექსუალური ამას აკრძალავს კანონი და ის ბერაივონიშვილს რო საყვარელი ტრანსვესტის ტიტი ყავდა და გადაცემა მიყავდა ცნობილი მეტრაგის ვასილ რაღაცა ჩემი ფეხებაშვილი რო იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის უფროსი ის დაავიწყდა ბერაივონიშვილს და ბიცინას და ეხლა არ არის ის ცნობილი ტრანსვესტიტი რაღაცა მთავარი მიმართულება ქართული ოცნების და მისი რა ქვია ივანიშვილების ოჯახის ახლა გახდა ოჯახი წმინდა არ შეიძლება ასე არ შეიძლება თამაში სიყალბე არ შეიძლება მე სიყალბეს ერთადერთი რაღაცა რასაც ვგმობ ყველა იდეაში არის სიყალბე რა კლასიკური გაგებით მასე თუ შევხედავთ ილიაზე ამბობდნენ რომ იყო ლიბერალი და როგორი ლიბერალი იყო წმინდანად შერაცხა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ არ შეიძლება ესეთი აზროვნების ადამიანი იყოს საქართველოს მტერი. მაგრამ ის რაც არაშენ გენშია, არაშენ სულში, არაშენ ტრადიციაშია, ამას ვერ დაარქმევ, ვერ მიაკერებ იდეას და ვერ დაარქმევ სახელმწიფოებრივი მართვის იდეოლოგიას. შენ გამოხვიდი აქედან. კიდე კონსერვატორი იყავ ისეთი გაგებით, ესენი რო არიან, აი ლევან ვასაძეები და ისინი ტიპებმა ისინი რომ მოიწყეს, რა ქვია, ბიუროები რომ მოიწყეს და სკოლაში, მაგის სკოლაში რომ ისწავლოთ, თურმე 10000 დოლარი ჭირდება ერთ თვეში, რომ საიდან უნდა მიიტანოს უკვე ქართველმა კაცმა პატიოსანმა იქ 10000 დოლარი მაშ თვეში. და სასულიერო პირებად ჯახმაიძე მოიწვია იდეოლოგად და ფულსაძლებს იქ აჭმევს და მერე მის პოლიტიკურ აქციებზე დაყავს ასე მაკურთხებელი ხელი ჯიპიდან რო აკურთხოს ხალხი. ესაა კონსერვატორიზმი და ესაა კონსერვატიული მორალი, როგორ მინდა გითხრათ, ეს არის სწორი? ეს არ არის სწორი. ეს არც კონსერვატორობა და იქეთ რო გადავხედოთ ბერძენის შვილები და ჩათლახები რასაც ეთქვენ, არც ის არ არის ლიბერალიზმი. საქართველოსში ვერ გარკვეულა ორ დაპირისპირებულ ოქტაგონზე პოლუსზე მყოფი ადამიანები რა იდეასგან ეკუთვნებიან. მათ ჭირდებათ უბრალოდ საშუალება იმის გულისთვის, რომ გამოიყენონ ბრძოლისთვის და ნებისმიერ ტყავში შევლიან, ოღონ იყვნენ მდინარის ზედაპირზე. იქნებიან ეს პოლიტიკურ განცდაში მყოფი ადამიანები თუ იქნებიან სამოქალაქო სივრცეში მყოფი ადამიანები, რომ რამღაცნაირად მიწვდნენ სარჩო საბადებელს. ქვეყანაში რომ არსებობდეს რეალური დასაქმების პროგრამა სახელმწიფოს მიერ, ძალიან ბევრი ადამიანი შეწყვეტდა ლაყავს და მიყოფდა და პოლიტიკურ გარჩევადობას და ვიღაცის ხელში რაღაცა გამოყენების ელემენტად ყოფნას და გახდებოდა მიმართულების საკუთარი ცხოვრების ბატონ პატრონი. ესეთი პროგრამა არ არსებობს ქვეყანაში, სახელმწიფო არ განაპირობებს ამას. გამარჯობა, მე რუსი ვარ. გენაცვალე ჯიგარო, თუ რუსი ხარ, როგორ შეიძლება რომ ადამიანი განკიცხო იმის გულისთვის, რომ რუსია? მე ძალიან მიყვარს დოსტოევსკი, ტოლსტოი, პუშკინი, გოგოლი და რა, მე რუსი რო ხარ. ჩემთვის ეს არ წარმოადგენს ზიზღის საბავშვს. ძალიან ბევრი შერეული ოჯახებია ქართულ-რუსული და მე რა, მათ არა აქვს უფლება არსებობის საქართველოში?
მე შეიძლება არ მომწონდეს ის პოლიტიკა რუსული, რამაც ჩვენ შეიძლება ამ მდგომარეობას ჩაგვაგდოს. კიდე უახლო ეს მომავალში ან ჩაგვაგდო აქამდე ისტორიულად, მაგრამ მე უბრალო ადამიანებთან რა ხელი და რა საქმე მათ ისეთი ზიზღით არ მიყვარს თურქეთი, რაც გააკეთა ჩემი ქვეყნის წინააღმდეგ და ოკუპირებული აქვს ჩემი ზონა. მაგრამ ეს ყარ არის მოტივი იმისი, დღეს მე ეს გავხადო ომის ახალსაბაბად. ჩემი გადმოსახედიდან მე ახლა აქ არ გეოპოლიტიკურ თემას არ შემოვიყვარ, მაგრამ ზოგადად გეტყვით რა ჩემ შეხედულებას, რა როგორი პოლიტიკა უნდა ქონოდა საქართველოს. საქართველოს უნდა ქონოდა ნეიტრალური პოლიტიკა. საქართველოს უნდა ქონოდა მკაფიო ჩამოყალიბებული საკუთარი განვითარების პოლიტიკა. ჩვენ უნდა შევძლოთ ლაბარაკი რუსებთანაც, უნდა შევძლოთ ლაბარაკი ამერიკელებთანაც, უნდა შევძლოთ ამერიკა ევროპელებთანაც. იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით ისეთ გეოპოლიტიკურ ზონაში, ჩვენ სხვანაირი საკუთრებითი უფლება არ გაგვაჩნია. ყველაფერი უნდა შეგვძლებოდა ჩვენ ხელისუფლებას. ჩვენ რა, ანუ ამ განდონებს ვინ ზიანი იქ რო საკუთარი სასარგებელი მოეტანა ხალხისთვის, ჩვენ ახლა უნდა ვიყოთ აყვავებული ზონა. ჩვენთან უნდა მოისწრაფოდეს ხალხი, ჩვენ უნდა ყოფილიყავით კავკასიის მარგალიტი. მაგრამ სამაგიეროდ რა, ჩვენ აი ეს კოცებმა ვერ გაუძლეს ძუნებებს და ხანიკეთ მიეხალნენ, ხალიკეთ მოდი ძმაო. მე ასეთი რეფერენდუმის გაკეთების ტრაგედიის შეეშინდათ, რომ ხალხს დაკითხოდნენ სინამდვილეში რა უნდა. იმიტომ რომ როგორც ვილაპარაკეს სახელმწიფოებრივად არ მიიტანეს ეს ფაქტები. ქვეყანაში სიმართლეს ვერ იტყვი, დანაშაულად ითვლება, ვიღაცის ინტერესში თუ არ დააჯინე. და ესეთი მოდელი რო შექმნილიყო თვითარსებობისა და შიდა სუბსიდირებს მოვიდეს რუსმა დახარჯოს საქართველოში, რა პრობლემა არის? აგერ საფრანგეთში არის ესეთი კურორტი კურშაველი, იქ რუსები არ ჩამოდიან, სეზონი ვარდება. როგორ არ შეიძლება? როგორ არ შეიძლება? ყველაფერი შეიძლება. და არ ყოველ იმ დიდმა ქვეყნებმა პოლიტიკა მასთან მიმართებაში და შენ როგორც ასეთი დაგმე საერთაშორისო დონეზე ყველანაირი ძალადობა, ყველანაირი ოკუპაცია, მაგრამ შენ არ გახდე ომის მონაწილე. და არა ისე როგორც კოცები ამბობენ, იცი ამას იმიტომ ვაკეთებთ რომ ომში არ გვინდა ჩავერთოთ. ეს მარაზმია. ეს არის რაღაცა, აი როგორ იცი, 500 კილოიანი ხარი რო ამოაფარო იმას 20 დიამეტრის ხეს რა. ეს არ გამოვა, ესე არ არის, ესე არ ხდება. თან იქაც გინდა იყო, აქაც გინდა იყო, ჩიჩიაც გინდა კონდეს, ბაბაც გინდა, ასე არ არის. და ასე ხდება მაშინ, როდესაც დობა არ არის მოსახლეობის საკუთარი ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ ეს ხალხი ვინც ახლა არის, ისანი ისინი არ არის რეალობაში არჩეული, რეალური საზოგადოების, ქართული ერის საზოგადოების არჩეული არ არის, ესენი არის მოპარული კვოტებით გაყოფილი. სად ხდება არჩევნები? ხალხთან სად მოდის ეს არჩევანი? არ არის ეს რეალურად არჩევანი ხო არ არის? დისიდენტი როცა ხარ, შენი ქვეყნის გულიდან როცა წამოხვალ, იცი შენ ქვეყანას რა უჭირს, შენ ხალხს რა უჭირს, შენ საზოგადოებას რა ტკივა? იმ შემთხვევაში ნამდვილად გენდობა შენ საზოგადოების ფართო მასები და გიგებს და ესმის შენი გადაწყვეტილების იმ თუ გიცნობს. თუ შენ ისეთი პრეზიდენტი ხარ, შენი ხალხის როგორც ურუგვაის ხავდა ხოსე მუხიკა, იდეების გულისთვის რო ხარ ნაბრძოლი, ციხეში რო ხარ შენი ხალხის თავისუფლების გულისთვის ნაბრძოლი, თუ ამას მოიტანს სიტუაცია ხა, მე ვიღაცას ნელსონ მანდელა იყავი თქვა ხარო ეუბნები რა. არის რა რაღაცა სტანდარტები არსებობს და არ შეიძლება ამ სტანდარტებს გაექცე კაცი. ამიტომ ლაპარაკობნი ამას იმას, რომ დახშული გონება მოიშოროს ყველამ და არ შეიძლება რაღაცა პროცესები ან დავაჩქაროთ, ან გავახვიოთ, ან გავაუბედუროთ, ან მართლა ტიტუშკებად ვიქცეთ ვიღაცების რაღაცების გასახარა რა. დიდი აღმშენებლობა იწება სწორი პოლიტიკით და თანმიმდევრული პოლიტიკით. თუ არა საქართველოს რო იმის უნარი არა აქვს პორტი ააშენოს გასაგებია, ამას უნდა წესით უნდა კონდეს. იმიტომ რომ საქართველოში ძალიან სერიოზული საიჟირო სკოლები იყო, განათლებლობის საინჟინრო მიმართულებები იყო, სერიოზული თავები არის ფიზიკის, მათემატიკის მიმართულებით, გეომეტრიის, გეოდეზიის მიმართულებით, გენიოსები ყავს ხალხო. სად გავყარეთ ეს ადამიანები? რატო დავანგრიეთ ეს უნივერსიტეტები? რატო მოუსწრეთ განათლება? როგორ შეიძლება ყორში ამ რო გააკეთა? ყორშია დიდად კი არ მეხატება, გულზე ნაძირალაა, მაგრამ ის რაც გააკეთა, სიმართლე გააკეთა ერთი ზარით, რომ გამოავლინა და გახადა ღარიბაშვილი მეცნიერებათა აკადემიის თავმჯდომარე და აკადემიკოსი. აი ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა. არ ვიცი
ბატონო გიორგი, მე ვერ ვკითხულობ თქვენს ყველა იმას მესიჯს და მომიტევეთ ახლა. როვერ გიპასუხოთ შეიძლება. მე მომიტევეთ თქვენ, მაგრამ მე სალამდე დავასრულებ ჩემ გამოცდას, გამოსვლას უпростоრად, ხო? მინდა კიდევ ერთხელ გავაკეთო აქცენტი რაზე რა? პატრიოტიზმის ნაკლებობაზე, სისტემურ პრობლემებზე. და ქართული ენის მიმართ მიზანმიმართულ პრობაზე. აი ეს აღინიშნება საქართველოში ძალიან სერიოზულად. ძალიან სერიოზულად. და თუ გნებავთ, რომ ჩემი აზრი კიდევ ერთხელ იცოდეთ ბიზინა ივანიშვილზე, მის გუნდზე, ნაციონალურ მოძრაობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო, სანქციები მათთვის ევროპაში გერა საკუთარი ხალხიდან უნდა დაწესდეს. და უნდა გამოვიდეს საზოგადოება იმიმიდან, რომ 4 წელი ვიღაცას ანტი ითმინოს და იტანოს და ეს მიუღებელია რა. ახლა ჩემთვის მაგალითად მიუღებელია როგორი ადამიანები, იცი? ქართული ოცნების ვითომ ოპოზიციური ტიპები, როგორც არის იაგო ხვიჩია. ეს ხო თავიდან ბოლომდე შექმნილია სახელმწიფო უშიშროების სამსახური. თუ მაგალითად შემეკითხებოდით, ვინ იყო თანამედროვეობის იუდა, დაგიდებდით ამ ადამიანზე ხელს. კაცმა, რომელმაც კლასიკურად გაყიდა ნაცები, ყოფილმა ნაცმა გადმოსახდა ბიძინა ივანიშვილის ჯიბეში და აგრძელებს თანამედროვე ხო ნაცები საზიზღრები, მაგრამ მოღალატე არსად არც ერთ სიტუაციაში არ შეიძლება იქნას განხილული როგორც მისაღები ელემენტი და თამაშობს რა, თამაშობს აი ამ სისაზიზღრით. პარლამენტარი გახედეს, მისცეს იმუნიტეტი და აი ამის მოთმენა უწევს ქართულ საზოგადოებას, დაждდება ეს და ის მეორე ვახტანგ ვიღაცა ფალოს რო უგავს თავი. ხოდა დაждდება და ემა წამლავს ყოველ დღე ამ საცოდავ ადამიანებს. აი ეს არის რთული, ეს ძალიან რთული არის ამის დანახვა და აღქმა და მიღება და გადახარშვა ძალიან რთულია. ამას უყურებს ფართო საზოგადოება. და ეს ტიპი დარბის პარლამენტის წევრი და ეუბნება, რომ აი თუ შეტეხვა გინდოდათ პარლამენტის კარისო, რატო მარჯვენა ფრთის მაგივრათო მარცხენა ფრთიდან არ შეტეხეთო, მაგრამ აიციო რა თქვა შემორტყმა არნა არ გინდოდათო და აი ესე ამ ასე იქცევა პარლამენტის წევრი ხალხო. და საქართველოს პარლამენტარიზმი დასულია რანაირ დონეზე, იცი? დედის გინების დონეზე, ზალადობის დონეზე. როგორ გინდა ეხლა პოლიციელი რო ხარ ქვეყანაში მიხვიდე და ვიღაცას უთხრა, რაღაცა არ მოგეწონა, შეურაცხყოფა მოგაყენა და ხელი დაარტყა. ბიჭო, არ დაისმევა კითხვა ესეთი? მე თუ მსჯი შენ ხელის გაღების გულისთვის, აგერ გუშინ წინ პარლამენტში არჩეი ჯოელისაშვილმა, ის ძალკე დიდი პრობლემაა ჩვენი საზოგადოებაში. ხელი უთხაპუნა თავში მეორე მამუკამ დინარაძეს, ის კაი გამოყლებებულია ის. ხო და ისინი იქ რა სანქცია მიიღეთ სამართლებრივი? ძალადობა რო ტელევიზიით გადმოიცა, პლუს ტელევიზიით გადმოიცა და მოდი ხარ და მე გაღიზიანებულ კაც რაღაცის გულისთვის იმდენი ზუსტად ეკვივალენტური ქმედების გამო შეხეში მიშვებ? მე შენ ამის გულისთვის შეკითხვას არ დაგისვამ, როცა შენ ახალისებ ასეთ სისაზიზღრეს ტელევიზიით, როცა შენ ხარ გადმომდები ამ ჭუჭყის ტელევიზიით და მე მოდი ხარ ჩემთან და მეუბნები, რომ არა, იცი რა, აი შენ გჭი, მაგრამ იმას ვერ დავსჭი, იმიტომ ის პარლამენტის წევრია. და იმას იმუნიტეტი იცავს. მე იმას რა, მე ის რატომ მომყავს პარლამენტში, იცი? იმიტომ რომ შექმნას კანონი, რომელიც ჩვენ თანაბარს გაგვხვდის. აი მაგალითად შედარებითობა რა არის, ხო? ფრანგული მდგომარეობის ჩვენი ერთიანობა, სახელმწიფოს თანასწორობა. თანასწორობა არის სახელმწიფო იდეის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დევიზი. თანასწორობა, ძმობა და თავისუფლება. საქართველოში ძმობა ერთობაშია, მიგიწერია ძალა ერთობაშია, მიგიწერია დიდ და ძმობაზე და იმაზე და იმაზე. რა სახელმწიფო დევიზია ლაპარაკი, როცა საკანონმდებლო ორგანოში ისეთი რაღაცა ხდება, აფრიკულ ტომში ეგეთი რაღაცა არ მოხდება, კაცო. აფრიკულ ტომებს შორის უფრო დიდი გაგებაა, უფრო დიდი ურთიერთობაა და რაღაცა. ვიდრე ამას თქვენ ჩადიხართ, ვიდრე ამას თქვენ აკეთებთ და პროსტო როგორ გინდა ჩაულებრივ მოქალაქეს მოთხოვო კანონის და წესრიგის და კულტურის დაცვა, როცა შენ ახარ უკულტურო კანონმდებელი და როგორ ცირკებს ქმნით და როგორ რასაჩვენებთ ამას პირდაპირ ეთერში და ვიღაცა მე გამოვა და მეტყვის, რომ ისა შენი ბილცითყაობა ჩვენთვის მიუღები, არც ერთ ბილცითყაობას არ მივესალმე, მაგრამ მე მაგალითად ნერვი არ მყოფნის, აი გულახდილად გეტყვით. მე ძალკე ჩემი პრობლემები მაქვს, მткиვა ის, რომ როგორც ადამიანმა
დევნილი ვარ ჩემი ქვეყნიდან და მამის საფლავზე დღემდე მისვლა არ შემიძლია. ჩემი მამის, როცა აიამგენის მამები, კობახიძის მამები და ისინი უსუფაშვილები და კომუნისტურ პარტიებში შედიოდნენ, მამა ჩემი ციხეში დაიჭირეს ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გულისთვის. ხო და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შორის ძალიან დიდი იდეოლოგიური სხვაობაა, მაგრამ პრობლემა რაშია, იცი? აი ისეთი ადამიანის შვილები და ის ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ ქვეყნის ერთიანობისთვის, უკვე მკვდრები არიან და მისი შვილები ანციხებში არიან, ან დევნილები არიან ჩემსავითა. ეგენი არიან ხელისუფლებაში. არ დამაბრალოს ვიღაცამ, შენო ხელისუფლება გინდოდაო, არასოდეს არ მინდოდა პოლიტიკურ ძალაში ყოფნა და არასოდეს არ მინდოდა პარლამენტში ჩვენო და არასოდეს არ მინდოდა ხელისუფლებაში ყოფნა. მე ვიყავი ვაკეთებდი ჩემ საქმეს ჯარში, მაგრამ არმაცადეს იქ ყოფნა. ხიდაშელებმა და ნაირმა მოღალატეებმა. რატო? იმიტომ რომ ნაცვლად იმისა რომ თავისი საქმე ყველაფრის პოლიტიზირება მოინდომეს, თანაშაულის დამალვა მოინდომეს და ჩემთვის როგორც ერთი ადამიანისთვის აქ იყო ყველაფერი უკვე ამოსული და შავპურს ვერ მივიტანდი ჩემ შვილთან სახლში და ვერ ვეტყოდი, იცი რა мама, მე გუშინ და გუშინ წავიკუზე იმის გულისთვის, შენ რო შავპური გქონოდო და ეს უსუფაშვილები და ხიდაშელები მიშვილს არასწავლიდნენ თურმე სამშობლოს სიყვარულს ამ დროს. არეუბნებოდნენ იმას, რომ მისთვის თავი გაეწირა და რა ვქნათ რა, ჩვენ შორის ძალიან დიდი სხვაობა იყო. და მოხდა ეს გაყოფა ჩვენი და დაპირისპირება და ბრძოლაც გამოიწვია ამან სამშობლოსათვის და სამშობლოს ღალატისთვის, ისინი ბრძოლობენ ამისთვის ყოველდღიურად. აი ამაზე მაქ მე ლაპარაკი. მე ვერავის ვერ ვეტყვი, რომ ამყევი ამ საქმეში, ჩაერთი ამ საქმეში, მაგრამ ბრმა ნუ იქნები რა. იმიტომ რომ სიბრმავე დამღუპველია და სიბრმავეს მივიჩნევ ყველაზე დიდ ცოდვად, ყველაზე დიდ ცოდვად, რაც შეიძლება არსებობდეს. ადამიანს რო არ შეუძლია სიბრმავე მოიშოროს თვალიდან, რომელიც არ არის ფიზიოლოგიური მომენტიდან გამოსული, ეს არის პრობლემა. ბოდიში ვიხდი ერთი წუთით, ეს არის. ახლა განსაზღვრეთ თქვენ და შეხედეთ თქვენ ამ მოცემულობებს, თუ გინდათ მაგალითად, აი ვინც ახართ მოციფული ადამიანი რა, ვისაც შვილები გეზდებათ, ვიო. გინდათ რომ გაზარდოთ თქვენი შვილები ამ მდგომარეობაში? გინდათ რომ თქვენი შვილები იყოს კობახიძის ჩმორება დარჩენილი? არ გინდათ რომ თქვენ შვილებს ჰქონდეთ მომავალი, რომელიც სახელმწიფოებრივად გაწერილია, იცის რომ იმას ადამიანი რო გააკეთებს, შემდეგ იმას ექნება იმის უფლება ისწავლოს, იმ სწავლას დაუფინანსებს სახელმწიფო, იმ სახელმწიფოს სწავლის შემდეგ გამართება, იმუშავებს, ექნება ანაზღაურება, ექნება იმის უფლება, ყავდეს ცოლი, ყავდეს შვილი, გამრავლდეს და კონდეს დაფასებული ურთიერთობები თქვენგან, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ნებისმიერ ბრძოლას იგებს ეკონომიკა. და იქნება ეს აღმშენებლობითი პროცესი, მაგრამ თუ ამას შენ დღეს არ შეეწინააღმდეგები ამ მანკიერებას, თუ შენ არ გადააბიჯებ ამ სიჩუმეს, ხო? მაშინ მოუწევს ამის გაკეთება შენ შვილს, თუ საერთოდ შენი შვილი ცნობიერებებითაც აქამდე მოვიდა, სადამდე ჩენახა რა. იმიტომ შენ სინანულს ის განიცდის მერე. ის განიცდის, ის აუცილებლად გავა ამ პრობლემებში, იმიტომ შენ დუმდი და შენ ხდები ცუდი მაგალითის მიმცემი. შენი შვილის მოღალატე ხდები შენ. და ნუ გაჩუმდებით ასე, ნუ იქნებით მოღალატეები. დაუდექით საკუთარ მეგობარს, მეზობელს, ახლობელს, უბრალო ადამიანს შეძელით უანგაროდ გაკეთება გვერდში დგომის და 2-3 კაცი სადაც ლაპარაკობს სიმართლეს, ხო? იქ დიდი ტყუილი ვერ იხარებს, რაც არ უნდა დიდი იყოს. ესა ბუნებრივი მოცემულობა. შეიძლება ბევრს არ ჯერა ბოროტების სიკეთის ბოროტებაზე გამარჯვების. მე ვერავის ვერ წავიყვან ამ კოსმიურ ომში, მაგრამ ჩვენი რეალობიდან შევძლოთ სიმართლის მსახურება რა. ჩვენი რეალობიდან არ არის მარტო, იცი რა, ქვეყნის ბედი არ წყდება არჩევნებზე ხელი მისვლით და იქ რაღაცის შემოხაზვით და ემიტი. არ არის ეს ის შესაძლებლობა, რომელიც შენ რაღაცნაირად გაგანთავისუფლებია შენ სამშობლოს რა. ამისთვის არის აღზრდა საჭირო, ოჯახიდან აღზრდა, როდესაც სახელმწიფო ამ მდგომარეობაში იმ აღზრდას ვერ გაძლევს. მიეცით თქვენ შვილებს სწორი აღზრდა, ასწავლეთ მორალიდან გამოსული სიმართლე და უთხარით როგორი იყვნენ ჩვენი წინაპრები და რა მდგომარეობამდე იყო ეს ყველაფერი და როგორი იყო და რანაირად იყო. ყოველთვის ხო ესეთები არ ყოფილვარ ჩვენ და ამიტომ ჩემი სურვილი იქნება რომ აი აქედან დაიწყეთ ურთიერთობა ახალთაობასთან და არა იქედან, რომ როგორც ესენი ჯენს რა ჯანდაბა ეს ჯენსი, როდის მე ყოფილა საქართველოს ჯენსი ახალგაზრდა თაობა. მე არ ვიცი კიდე რა ტერმინ შემოიტანენ ქართული ენის მტრობისთვის, მაგრამ მე შემიძლია გულახდილად გითხრათ, რომ იმ თაობაში, სადაც მე გამზარდეს ილიას, აკაკის, ვაჟას, შოთას მორალით, ხო, გალაქტიონის მორალით, ჯენსი ესეთი რაღაც არ არსებობდა. და მე თუ დღეს მივიღებ ამ ტერმინოლოგიას, რომელიც არა ქართული, არა ტრადიციულია, ჩემში არ არის, ხო? მე ვერ ვიქნები ქართველი და მე
უღალატებ ჩემ მურას რა. აგეუბნებით რა, მე საფრანგეთში ვცხოვრობ და ვეცნობი ყოველდღიურად ამათ კულტურას და ვსაუბრობ მათ ენაზე. მათ ენაზე საერთაშორისო სიტყვა კომპიუტერი არ არსებობს, იმიტომ რომ აქ ფრანგული შესატყვისი ამ სიტყვას. და ჩვენ ქართველებმა ეს ვერ გავითავისეთ და პარლამენტში აგერ იზახის კობახიძე დაყო საზოგადოება ლუზერებათა ვინერებათ თვითონ გამარჯვებულების და დამარცხებულების ალტერნატივა არ არსებობდეს ჩვენ დიდ არენაში, რომლის გადამწერის ივანე ზოსიმეს ციგნის გვიყიდა ბიძინა ივანიშვილი. ძალიან მარტივი მოტივია რა, იყო კლასიკოსი, არნიშნავს იმას, ვიღაცას კონდეს ამ კლასიკოსის შექმნილი ტილო რა. ახლა თუ აქ ბიძინა ივანიშვილის პიკასოს ტილო იმას ვარნიშნავს, რომ პიკასოა რა. გმადლობთ შემოკარგებულ ყურადღებისთვის. ბოდიშით რომ წაგართვით ამხელად, რომ ბევრი ახლა მომისმენს, ბევრი ჩანაწერს მოუსვით, ჩემი ერთადერთი თხოვნა იქნება, რომ გამოიწეროთ ჩემი სოციალური ეს YouTube არხი, შემომიერთდეთ აქ, იქნება ეს YouTube-ის, Facebook-ის გვერდი და გქონდეს ერთმანეთში სწორი კომუნიკაცია და მიუცეს სწორი შეფასებები იმ ყველაფერს, რაც ხდება, იმიტომ რომ ჩემი შეხედულება სიმართლიდან იწყება ყველაფერი. გმადლობთ ყურადღებისთვის.